დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. არც ერთი ჰამბურგერი აღარ არის. აღარ არის და მე ძალიან მაინტერესებს, აი კრანს დავკითხო, მოგეწონა ჰამბურგერი? არა მარტო. ძალიან? არა მარტო მას. აი გამცა პასუხი. უბრალოდ სხვებს ვერ ვკითხავ, მაგრამ დამიჯერეთ რომ მოგეწონა? მოგეწონა? ხმამაღლა, თორე აღარ გაჭმოთ არაფერს. შენც მოგეწონა? აი ხა ჩვენი მაყურებელი ხო დარწმუნდა რომ მარტო მე არ ვჭამ. ეხლა ხო დარწმუნდით? არა, ყველამ დავაგემოვნეთ და ძალიან გემრიელი. თქვენ ვერ აგიხსნით. თავარია მოვასწრო, ერთი უკმის ჩადება, იმიტომ რომ მე უკვე დანარჩენი ჩემია. თუ მოვასწარი ჩემია, თუ არა და არ გეგონოთ რა აქ. ეხლა შეგხვდება აჩიმ. ძალიან? ეხლა არა მარტო შენ ყველას. იცი რა მაინტერესებს მერიკო, როგორც ვიცი ეხლა ვამზადებ ქათმის შაურმას. ხო. ზოგადად შაურმაზე რა იყო იცი, თურქეთში არაერთგზის მჭამია, სტამბულში ძალიან მიყვარს, მაგრამ ქათმის რა თქმა უნდა. თბილისში რატომღაც ვერ ვჭამ. ძალიან ხშირად მესმის ეს არ დავასახელე, რეკლამა არ გამომიდეს, თუმცა იმას რეკლამა არ ჭირდება, ყველამ კარგად იცით შაურმა. და ვიცი რომ სასწაული ხდება და ასეთი რა შეიძლება იყოს. გინდა უცნაური რაღაცა გიქნა. აბა. არასდროს არ მიჭამია შაურმა. არ არსებობს. ვერ დავიჯერებ. არ მიჭამია. როგორ შაურმა როგორ შეიძლება ნაჭამი არ შეიძლება? გველი მიჭამია, გველის სისხლი დამილევია და შაურმა არ მიჭამია. მაშინ დღეს შენი დებიუტია, ბაიკო. დიახ. შენ დააგებია. პირველია შენ გვითხარი შაურმაც როგორც კი ბევრი სხვა ფასტ-ფუდი, უბრალოდ ფორმა აქვს ეგეთი და შაურმას ეძახიან სხვადასხვა სახელები აქვს, ზოგი რას ეძახის, ზოგი რა თქმა სოფლიოში, უფრო შუა აღმოსავლეთიდან მოდის, მაგათია უფრო ესა უფრო არაბულია. ოღონდ მე იცი რომ შაურმაზე ვიძახი. აი ესე რომ ტრიალებს სულ დაიწება და ეს ჩამოთვლა რომ და აი შაურმა და ეგ არ მიჭამია. გამოიკვეთა რომ მე ვჭამ მარტო არა, როგორც კარგი ჰამბურგერის ფაქტიურად საიდუმლო, ერთ-ერთ საიდუმლოა ის რომ გაიხორცია, იგივე საიდუმლოა შაურმას. ხორცი უნდა იყოს კარგი და ფორმა აქვს, ნუ ისეთი რომ გემრიელია. თან ეს ნელცეცხლზე შემწვარი დიდი ხნით თავისი მაგრამ მე გიკითხო, აი ამ ნელცეცხლზე ეს რა არის? შერეული ხორცია, ძროხაღორი რაღაცა თუ არა, შერეულს იმდანაც არაკეთებენ, უფრო არის ან საქონლის არის, ან ცხრის არის, ან ქათმის არის. ხო, თუმცა უკვე აი თვითონ რო დევს, მე ესე ვიცი რომ რაღაცა განსაზღვრული ცხოველის ხორცია, მაგრამ უკვე სენდვიჩი როცა ვაწყობთ შაურმას, მე შეგიძლია რამდენიმე ჩადო, შეგიძლია ის ჩადო და ეგ აქვს, ეგ მომხიბვლელობა აქვს, რომ მე რაც მიყვარს, რაც მომწონს, იმას ჩავადებინებ იმ რესტორანში და არ შევჭამ თქვა. მნიშვნელობა აქვს რა პრინციპით იწვება ხორცი? ხორციც ადრე იწვებოდა ხის ნახშირზე და ეხაც რაღაც ადგილებში ჩვენთან არ ვიცი, მაგრამ არცად ხის ნახშირზე არ მინახავს. შამპურზე ჩამოცმული, რომელიც ტრიალებს გრილის პრინციპით. არის? უბრალოდ სამწუხარო ის არის და ჩვენთანაც მე მგონი იგივე მოხდა და ამაზე ერთი ამბავი იყო და მე ჩემი თქმა არ ჭირდება ალბათ ხალხს რომ აი თვითონ ხორცი მოდის საეჭვო წყაროებიდან, რასაც ქუჩაში ვხედავთ. თუ ხორცი საეჭვო წყაროდან მოდის უკვე ბევრს ცდილობენ ისინი ვინც ამზადებენ ამ შაურმას რომ ეს გემო გადაფარონ იგივე სპეციებით, იგივე ლიმონის წვენი შეგიძლია დაასხა საერთოდ აღარ იგრძნო მე ის გემო და ან ცოტა მე ვფიქრობ თუმცა მინდა გითხრათ ეს არ არის მარტო ჩვენთან გერმანიიდან ჩემო მეგობარმა დარეკა რომ შაურმითო ბავშვი მომეწამლაო და აქოს დიდი ამბავიაო გერმანი მიუნხენში ცხოვრობს ამბავი ატეხილიო რომ შაურმა აკრძალესო და არის იგივე ხდებოდა რაც ჩვენთან კი იგივე სტამბოლში და ძალიან ცუდად იყო ქათმის შაურმა. ისე რომ არ ხდება მარტო ჩვენთან ასეთი რა. მოგავიკურებთ ხოლმე რა. ეს არის ფასტ-ფუდის რესტორნების ის არის რა. დაავადება ასე ვთქვათ რა, რომ ყველაფერი უნდა იყოს სწრაფად. ეხა მითხარი, ტაფა გავაცხელო. და ბაგვარად გემრიელი. შაურმა სახლში, მოდი ესე დავარქვათ, შაურმა სახლში, და მარტივად მზადდება. ზუსტად სატყიდულობ ხორცზე რითი ამზადებ. ხო და რას აკეთებ შენ თვითონ და 5 წუთში შეგიძლია მოამზადო. საათს დავინიშნო, ჩემო მეტი დრო დამჭირდეს, მაგრამ სააუცილებლად დავინიშნავ საათს. დაინიშნება და დანიშნულია. მაგრამ მე თან ლაპარაკობ და ამიტომაც ეს დრო უნდა მომაკლო. ლაპა გამოგიქვითავ. გამომიქვით. დიახ. ქათმის შაურმა გავაკეთოთ, მოდი. ქათმის შაურმა ეს ჩვეულებრივი ქათმის ხორცი არის. გინდათ ბარკლიდან შეგვიძლია ავიღოთ ეს ხორცი, გვინდა თეთრი ხორცი ავიღოთ, რასაც უპირატესობას ვანიჭებთ და მე უნდა დავამარინადოთ. მარინადი ძალიან შველის ხოლმე ამ გემოს. როგორც წესი მარინადი და უკვე ვიცით, რომ არ ყოფნის ეს ახლა 5 წუთიანი დამარინადება, მთელი ღამე მაინც უნდა გქონდეს ან რამდენიმე საათი, მაგრამ ნუ ჩვენ სწრაფად გვჭირდება და ეხავე უნდა მოვასწროთ. აი აქედან ვიწყებ დროის ათვლას. დაიწყე. მაწონი. გაწურული მაწონია ესა. გაწურული, იმიტომ რომ ბევრი სითხე არ გქონდეს. მარილი რო გვინდა ეგ ვიცი. მომეცი.
პაპრიკა. იგივე ტკბილი წიწაკა. ხო, რატომღაც მე ძალიან პატივს ვცემ ამ პაპრიკას და არომატული და ამით მერე სულ არ არის საჭირო ეს ჩილი და სკეთება. არა, გეთახმები, აცი ჩილი ცოტა ისე უნდა მე კი მიყვარს ხარე და ოღონდ არ არის კარგი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ საჭმელს გემოს ვეღარ გებულობ რეალურად, თან ნუ არ არის კარგი. რეცეპტორებისაც არ არის კარგი, წვავს რეცეპტორებს და მაგრამ საერთოდ წიწაკა არის თურმე ძალიან სასარგებლო. სასარგებლო კი. მაგრამ ესე მწვანე წიწაკა და არა ვთქვათ ესე ნაკედი. ხო. ქარი მინდა გამოვიყენო. ბაიკოსოც არ მოყვარს ვიცი, რომელიც გავიცანი და დაუმეგობრდი და ასევე სხვა შორის მტკუცავ ხოლმე ყველანაირ საჭმელში. ძირითადად ყველას არა, მაგრამ პირველად რო ვიტკუცე იმის მერე აღარ გამომდის თქნიაობა. არა, მე მიყვარს. არა, ეს ისეთი ძლიერი არ არის, აცი შენ არ მოგწონს ქიმინის გემო, მე ვიცი შენ რაც არ მოგწონს. ეს არის ესეთი თუ შეიძლება. ხარჩო ტოლმა соуსი, აი ყველაფერი. აი, დიდი მადლობა იყოს. ინდოეთს არ გახსენებ? კი, ინდოეთს ახსენებს და ეგ არ მოსწონს რომ. მე კიდე პირიქით მახსენებს მიხარია. არა, გადასარევად მახსენდება ინდოეთი, მაგრამ რაც არ მომწონდა იმას მახსენებს. ხო. ფოტოშორის ეგვიპტესაც. ძმარი გვინდა? ბაიკოს წუც. ძმარი გვაქვს ბევრნაირი. ძმარი გვაქვს ბევრნაირი, ცოტა ძმარი დავასხათ. ცოტა. თეთრ ძმარს ასხავ. ღვინის ძმარია. შეგვიძლია ლიმონის წვენიც გამოვიყენოთ. ანუ მარინადია, არაფერი უნივერსალური ამაში არ არის, შეგვიძლია ის, ეს, ყველაფერი. ჯობია ცოტა ხანი იდგას მაცივარში. ეს ცოტა ხანი ჯობია აუცილებლად უნდა იდგას. ხო, საერთოდ ერთი ღამე დატოვება ყველაზე იდეალურია ხოლმე. კი. და უკვე გამოდის თავისი ეს გემოები კარგად არის შესული და დარბილებულია ხორცი და ფორმით ასე ფორმით. ბოლო, ესე არ გააკეთეთ, როგორც მერიკომ არ გახნის წინ გვასწავლა და მე მგონი ძალიან ბევრი აკეთებს ამას, მარილ წყალში ჩაყარეთ და მერე გადაწურეთ. ხო. აიტაცე ეგ ტექნიკა? რა თქმა უნდა. და ხო გემრიელი გამოდის. და მარტო მე. ძალიან გემრიელი გამოდის ქათამი მარილი. ძალიან. ბაი, მარილი კარგად ჩამიყარე? რა ვიცი, მეშინია და ხო. აღარ გვინდა ამდენი მარილი რა, რა საჭიროა? მე არ მიყვარს მარილიანი. არც მე, ბაიკო, მაგრამ სულ ბევრი მარილს რატო? ნუ ასე სულ შეყვარებული ვარ. ოშე გენაცვალე. ხო, ამბობენ რომ ხო. დიახაც. მგონი რაც უფრო მოვაკლებთ ზოგადად მარის უკეთესი. ზეითუნის ზეთი. დავდებ უკვე ცეცხლს. აბა შიშხინოს ტაფა. ტაფაში სუნლარია. ეხლა რაც შეეხება პურს, თვითონ შაურმის პურს, შეგვიძლია გამოვიყენოთ თხელი ლავაში, საფრთხო ლავაში ვეძახით. შეგვიძლია გამოვიყენოთ, ჩვენ შენ დავაცხოთ ძალიან მარტივად ლავაში სახში, ძალიან თხლად რომ გააბრყელავდა უბრალოდ ტაფაზე გვარი ლავაშები დააცხოთ. ისიც ძალიან უხდება შაურმას და ზოგადად ამ ტიპის სენდვიჩებს. ცოტა ისიც გვინდა გამაფხვიერებელი რამე ან საფუარიც უხდება ლავაში? აი ცოტა სკეილს თუ აკეთებ პიტას რო ეძახიან ეგეთ ხო, პიტაზე კი. დეიტა. ჰა, დავყარო? დავყაროთ. დაშალე კარგად. არ დაუწიოს. ანუ ესეც მაღალ ცეცხლზე, ხო? ესეც მაღალ ცეცხლზე, რომ უცებ დაიბრატოს. პირველად არის თან დაჭრილი და დიდი დრო არ ჭირდება, უცებ მომზადდება. ამიტომ დაბალი ცეცხლი უფრო მას ხიდავს, მოგვიხარშავს და დაბრაწავს. უხდება ასევე соуსები ძალიან ამ შაურმას. соуსი შეიძლება იყოს იგივე მაწვნით, ახლა რაც ვიხმარე და მაწონი გადაურიო იგივე ნიუ-იორკში, ლიმონის წვენში და ის მოასხა. შეგვიძლია ვისაც გვიყვარს ძალიან და მის გარეშე ცეცხლი არ შეგვიძლია მაიონეზი. მერიკო დღეს ძალიან მოწყენილად ყვები ყველაფერს და არ მომწონს რა. რაღაცნაირად ეხლა ხო, ბაქნა. თავი აიყვანე ხელში ძალიან გთხოვ რა. არა, მოწყენილად არ ყვები, უბრალოდ მივხვდი რომ ცოტა იმართ და მეტი დრო მაქვს. და გეტირება? არა, არ მეტირება, მეტი დრო მაქვს და წყლარად ვისაუბრე, როცა დიმიტრია აქვს, სწრაფად მინდა ყველაფერი. დასწრებაზე. კი, არის. ვიცი რომ ჩემია ეს სამზარეულო. კარგი, მაშინ თუ ეგ რა მინდა ხოლოდ მიზეზი. რა მინდა გითხრა, იცი? აი ვინც გამოიყენებთ თქვენ ქარის და პაპრიკას ვინც იყენებთ ხშირად, მიაქცევდით ყურადღებას. არინანეთ ჯერ ერთი და გამოიყენეთ აი ესე თავისუფლად ბევრ რამეში. აქ არაჩვეულებრივი ფერი საჭმელს და ფერი მე მგონი არანაკლებ მნიშვნელოვანია გემოს მერე. ვიზუალი, მაგრამ აი თვითონ ფერი საჭმელი რაც არის. ნახე როგორი ბაჯაღლოს ფერი არის. ხო. ხედავ? მე იტალიური ოქროსკენ წამიღო თავიდან, მაგრამ რა იყოს იტალიური ოქრო, მაგრამ ყველაფერს რაღაცა აოქროს ფერებს. იხსნება. არა, ძალიან მწარეა და აიხსნება. მართლა არის. შენ არ გაგიკეთებ. ცოტა მინდა, მიდი. არა, აი ვერ ხსნ. არ იხსნება. და მოდი, ბარემ, соусიც გავაკეთოთ, ახლა რაზეც ვისაუბრეთ. არა, соуსი გადავასხათ თქო.
კი, აქ. ცოტა არ იქნება მწარე. მადლობა. და საუსი გავაკეთოთ მაწვნით. მაწვნით ცოტა, გაწურული მაწვენი. ლიმონის წვენი. ნიორი, რომელიც სადღაც მაქვს. ხატო პოპიოს აგერ. დამჭყვიტოთ ესევე ჩავლებიათ და ამას ცოტა დახურო არ უნდა? არა, თერ დახურვა. ნუ რა, იყოს დატოვე ესა და იმას იდოს. რა მინდა? ხო იცი რომ ვერ ისვენებს. შიგნით. და ჟურნალი წაიკითხე მანამდე თუ გინდა მე ამას მივხედავ. ხო, და მიდი გადაიკითხე. ნე როგორც ყოველთვის სიმაღლეზე არაჩვეულებრივი მოწოდები. რა თქმა უნდა. დაჯიქ დაისვენე მან. მით უმეტეს იაპონიაზე საუბრობს და ისე. არა მარტო საბერძნეთზეც და ვაფიხარ ამ ხელა უჭამიათ. პარიზის კაფეში კიდე. ვერ ჩავედი მანამდე. ნე დაიწყო იაპონიიდან დაამთავრა ზუგდიდში. და იმიტომ აქ რესტორანი მოხსენიებული. კი. და ძალიან საინტერესო სტატიაა, მართლა ყოველს გირჩევთ რომ წაიკითხო. აი მე ზუგდიდი მე არ დამოვიწყდება. რა ეს იყო კარგა ხნის წინ ალბათ ნუ არ ვიცი რამდენი წლების წინ ფიგაროს ქორწინება წავედი. ზუგდიდში სპექტაკლი ვითამაშეთ და შემდეგ წაგვიყვანეს რესტორანში. რო შევდიოდით, ცოტა წაგახემსებთ შეერ არტისტებსო. რო ეს შეერი არტისტები სპექტაკლის მერე რომ მივადექით რაღაცა კი იყო 9 წლის წინანდელ ამბავსყები, მაგრამ ნამეტანი შეუხედავი იყო იქაურობა. გახსოვს სახელი? არ მახსოვს სამწუხარო, მაგრამ შევედით და ყველა ვინც ვიყავი, აქამდე ვიხსენებ იმ სუფრას. მარტო გემო კი არა, როგორ იყო მოტანილი, როგორ იყო ეს შეფუთული, როგორ იყო მოწოდებული, როგორ იყო შეკმაზული, რა რის მერე მოდიოდა. ხახნო გეფიცებით, აი ყველაფერს გეფიცებით. მე ესეთ სუფრაზე არცად არ ყოფილვარ. იცი რა, მერიკოსთანაც ესეა. გარედან კი ვერ იფიქრებ, კაცო, შედიხარ და გამოდიხარ დატყვევებული. ხო, მართალია. საკუთარ თავზე გამოვცადე. მართალია იმერელი ქალი ამას შეიძლება არ უნდა ვამბობდე, მაგრამ მე ეს სუფრა არ დამავიწყდება. არა, ესეთი მე არც მართლა ზუგდიდში. ალფაშოა? რა ვიცი აბა. იყო ჩემს ბავშვობაში კარგი. იყო, კი, ძალიან კარგი. გოგო, ნურე, ბაი. მინდა რომ კარგად შეიწვას, ხო იცი არ მიყვარს. ეყოფა მაგას აღარ უნდა მეტი. არ უნდა ცოტა. არ უნდა, არა, სისხლიანი. არ უნდა, მოდი აბა გადმოვიღებ და ვნახავ. კი ბატონო. უნდა ცოტა. ბაიკო, შეიძლება ვარდისფერის გაჭამო საქონლის ხორცი, მაგრამ ქათამს არაფერ გაჭვა ვარდისფერს, იმიტომ რომ უბრალოდ ხო, ეს არის უსაფრთხოება, უნდა დავიცვათ და არ გვჭირდება. ამას ცოტა უნდა. ცოტა უნდა. დაჯექი. ცოტა უნდა, მაგრამ ძალიან ცოტა უნდა, უბრალოდ აღარ მოგიდოთ ხელი, ხა თავისას გააკეთეთ ეს. არა, მე არ მომიკიდია, შეიძლება ვყარავო. შეგვიძლია დავიცვათ. აი მეგობრებო, ეს კი დავიმახსოვროთ, მერიკომაც თქვა, რომ დროხის ხორცს გაჭმევთ სისხლიანს და ქათამი ვარდისფერის კი არ უნდა. ხო, იმიტომ რომ ქათამის და ღორიც სამონელოა და ამიტომ ქათამის და ღორიც ეს იმას არ ნიშნავს, რომ გამოვაშროთ, მაგრამ სისხლიანი არ უნდა ჭამოთ, ანუ ვარდისფერი ხორცი შიგით არ უნდა იყოს. ერთ-ერთ ახალ გახსნილ რესტორანში ვიყავი, ახლა იქ ძალიან ბევრი ხალხი დადის. ხო? ტყვის რომელიღაც მოკლედ ერთ-ერთ სანაპიროზე. უი, ვიცი, მე და აი ძალიან მშვიდად და ვიზდები კიევურ კატლეტზე. ნუ აი ძალიან მიყვარს და მუცასაც ძალიან მოწონს. და შევიდა ახალ გახსნილი რესტორანი არის, აი დღეები და წესით რომ აი ეხლა უნდა გქონდეთ ისეთი სერვისი რომ მე მთელი ცხოვრება გატაროს და კლიენტი უკან არ გაგიშოს. მოვიდა ეს კიევური კატლეტი და ქათამი მექსიკურად კიდე შემწვარი. გადავშალე აშკარად არ არის რა ეს და მე გონია რომ მეჩვენება. არა, რა მომეჩვენება, ნუცასთანაც იგივე არის. ხოლმე მიმტანს, თუ შეიძლება მეთქი, აი ეს არ არის მეთქი კარგად შემწვარ და იქნებ შემიწვარ. ხო, როგორც შეუკვეთე განებეჩავი, ისეთი მოიტანოთ მეთქი. მე ხო და აღარ უნდა ამას. არაფერი საბოლოოდ მოხდა ისე რომ გამოვიდა შებზარეული, გადაწყვიტა რომ ძალიან კარგად არის შემწვარი და მე გემო არ მაქვს პირში. კარგი რა. არც ერთმა არ დავთმეთ. მოხდა ისე რომ ჩვენ კი არ შევჭამე და წამოვედით, მაგრამ
მე ვიცი ასე შენი წყალობით მერიკო ვიცი რომ აი რა როგორ უნდა ვჭამო და რა ფორმით უნდა მოვიდეს და აქამდეც რაღაცა მიჭამია ახლა ესეც ხო არ არის როგორც მიჭამია ასევე კარგიც მიჭამია და ძალიან მეწოდება ის ადამიანი ვინც არ იცის და როგორ შეაფასოს ეს ყველაფერი და თან ამაში ცოტას არ იხდის ეს ის შემთხვევა არაა რომ არა ეს ზოგადად არასწორი მიდგომა იმიტომ რომ შეიძლება მან ჩათვალოს არა იყოს ეს მოიბრატოს ის დაიწვა უკვე არ დაიწვა შეიძლება ჩათვალოს გარეულმა რომ შემტიფში გემო არ გაქვს მაგრამ ჯერ ეს არ უნდა გაახმოვანოს უბრალოდ უზრდელობაა და მე კიდე გემოზე არა უზრდელობა არის საუბარი რესტორანში სტუმარი ყოველთვის არის მართალი მაგრამ აქცენ რა გვაქვს სინემაგეთა ძალიან ხშირად უმეტესწილად არა არ მithia რომ იცით რა ეს რაღაცა მე მგონი ის არა აი ყოველთვის მერიდება მარტო მე არა ძალიან ბევრს აი დაუგიტოვებია ხელი არ გიხლია გადაგვიხლია აი ძალიან არ დაგვიძრავს და არა ეს გამოვასწორო რომოდის ადამიანი ამას გულახდილად ვამბობ თუ რამე არ მოწონს არ მაინტერესებს იმდენად რა მოსწონს მაინტერესებს რა არ მოსწონს იმიტომ რომ ეგ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი კი არ მაინტერესებს რომ მოვიდა მაინტერესებს როგორ წავიდა იმიტომ რომ კიდე მოვიდეს მე რა ხო ეს ლოგიკაა და ჩვეულებრივ ბიზნესის პრინციპია ხო და აუცილებლად უნდა თქვა ჯერ იმიტომ უნდა თქვა რომ დრო არის გამოსწორდეს სიტუაცია ჩვენ რესტორნებში მე იმიტომ უნდა თქვა რომ ფულსიფი შედიხარ და უნდა თქვა ეს ყველაფერი არ არის უფასო ხო მესმის ნუ აი რაღაცა ესე ვიყავით ესე გავგზარდეს ხო და ძალიან ცუდია მეც რამდენჯერ რომ მithქვამს ჩემი მეგობრები მე მაწყნარებდნენ რომ გაჩერდი კაი აზრი არა როგორ არა აქ აზრი უნდა თქვა და უნდა პროტესტი კონდეს თუ არ მოწონს. კარგით გამიხილეთ რესტორნებიც, ახლა გადავიდეთ ისევ ჩვენ შაურმაზე. შეხვევის პროცესი. ახლა მე როგორ შევახვევ? ყველა სხვადასხვანაირად ახვევს, არ არსებობს აქ უნივერსალური წესი. მაგრამ დაახლოებით ეგეთი პრინციპი აქვს. ბაიკოსაც თავის პრინციპი აქვს საყურის. მეც ვიკეთებდი მაგას ბავშვობაში. ძალიან მიყვარდა. ქათამი, შემწვარი ქათამი, გავშლის ლავაშს, ხედავს ხო მაყურები, მე მგონი ჩანს კარგად, ხო თუ ვინც მოწიეს რაღაცა. ესეც სიჩუმე არ იქნებოდა. გავშლის ლავაშს, ავიღოთ ეს ჩვენი ქათამი, აჯერ სალათის ფოთლები. ქათამიც ამ სალათის ფოთლებზე დავალაგოთ. მე მიყვარს ესე ბარაქიანად მიყვარს ხო? მეუბნები ეკონომიურად ხო? თორე არ გვეყოფა ხო? და აი ბოლოში შეგვიძლია ცოტა ადგილი დავტოვოთ, რომ მე გადავკეცოთ ეს შაურმა. გოგო, პომიდრებიც ესე. მეტი არაფერი. აი, ბევრი რამე შეიძლება ჩადო. მაგრამ ეს რადგან ქათმის არის, მოდი იყოს უფრო ქათმის გემო იყოს დომინირებული და უბრალოდ ხო. ცოტა ამ სოუსაც გადავასხავ, რომელშიც როგორც გითხარით, მაწონი, ლიმონის წვენი, მარილი, პროპილი. და არის სულ. ხო, ძალიან ჯანსაღია, ხა მაიონეზი აქ რატო უნდა დავასხავ? არა, რატო? როცა შეგვიძლია. ხო, ხო, სიმშრალი არ ექნება, მაწონი ცოტა იმას სავს. მაწონი ესე სადილში ვხმარობთ, მე ყოველთვის ვცდილობ რომ გაწურული მაწონი ან ვიყიდო, ან მეთქო გავწურო. და ესე გირჩევთ ყოველს, იმიტომ რომ სისველი არ ექნება. მერიკო მაწონი ახალი ნიური არის შემოსული, კარგად ჩანახული მაწონი ახალი ნივრი, ცოტა პიზნა, ცოტა რაღაცა. შეიძლება соуსი გააკეთოთ და იდოს ეს соуსი მე მისაყურები მომისто. ცოტა მწვანე ხახვი. კი ბატონო. ცოტა თუ შეიძლება. კარგი. ბაი, გადავიღე ფოტოს და ისე დააგემო. და ეხლა გადავკეცოთ, ესე უნდა გადავკეცოთ. მე ერთი კიდე გადავკეცოთ, ესე, ან პირიქით და კეცავთ უბრალოდ ვახვევთ, რომ ძირი იყოს. ხო, არ უნდა დაიშალოს, თუმცა, ნუ თუ სწრაფად არ შევჭამთ, ყოველთვის ეს ლავაში რბილდება და მე ჩემი დროია. აუცილებლად შეიძლება. გავჭრი ოღონდ შუაში. მაშინ მოიჭრე. შუაში ჩაჭერე. კი, გაჭრე შუაში. გავჭრი. არა, ერთი წუთი ბაი გადავუღებ. არ დამეყრება ხო? მათხოვე. იცი რა, გინდა გავჭრა და ისე გადავუღე. კი ბატონო, ჯობია. მიდი მერიკო თუ გინდა შენ გაჭერი. მოიცა? ნახე, რა თქმა უნდა. არასწორად უღებ, აი ისე შიგ ერთი წუთი რა. არა, მერიკო ძალიან კარგად უღებს. ხო. ვა. მირთვი ბაი, არა, მადას დაგიკარგა. აბა დავაგემოვნებ. არ ჭამს, ნახე როგორ ეხა შარი მომდა, იმიტომ არ ჭამს, რომ ქარია. მე ჩავთქო პირველად. მიგიხვდი, აჩი ეშმაკობას. არ მინდა ეს ის არა, დაყვადრებული
შაურმა არ მჭირდება შენ რა. როგორ ფიქრობ ახლა მე შენ ამას გაყვედრი? მე ვიცი. არ მჭირდება არა, არ მინდა. აი წყალს დავლებ აქ არ მინდა ეს შენი შაურმა. არა აქვს ხარის გემო ჭამე. აქვს ბაიკო? არა. აჩიკომ, ჭამე. მოვიდე? ჭამე. ძალიან და რომელი გემრიელი არის. დამწყების მე აი ამ 4-დან. ძალიან გემრიელი არის. კარგია. ქათამს აქ რაღაცა რა თქმა უნდა. მე ცოტა სიცხარეს მოუმატებდი. ხო, მე განცდო სიცხარე მოუხდებოდა. ქათამი არის ძალიან გემრიელად შემწვარი. არ იკარგება მთელი ის გემოები, რაც გაუკეთეთ, არც პაპრიკაცი და არც ქარის. მარილიც კარგი არის. პომიდორი? აი პომიდორიც ოდნავ უნდა მოვშუქო. ოდნავ უნდა იყოს. არ უნდა წინს რა ვჭამ ახლა? კი. კარგი, რა გაუმაძღარი ხარ შენ კიდე რა. ეხლა ეს ეკენია. იცი რა, მე უნდა გავსინჯო, დავაგემოვნო, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია. მადლობა. და იცით რას ფიქრობ, აი ქუჩაში რო გქონდეს იმის შეგრძნება, რომ ეს ყველაფერი ეს ეკეთდება, როგორც მერიკო აკეთებს, ბავშვსაც აჭმევს. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ჯანმრთელი სენდვიჩი, სენდვიჩი. დაუდ გემრიელია. იმდენად გემრიელია, რომ დროზე უნდა გავიდეთ რეკლამაზე. ძალიან კარგია, ნუ დაგეზარებათ სახში გააკეთეთ, ფანტასტიკურია, ჯანსაღი და გემრიელი. დროზე. გარეთაც თუ აკეთებ, ყველამ გააკეთეთ ასეთი ჯანმრთელი და კარგი და ისეთ ხარისხიანი. გადასწარებია.